vai me cancelar e cancelar. E Johnny, reza de marca. Sai da minha vida, eles viram. Fica com samuiti, samuiti. De casa de Johnny. De dragão, me escaneiro. Ruiz, Johnny, cheiro da minha de marca. Os bichos, viga, já me chutei, mamere, ha? Mesmo me pere, mas já me esqueci, tipo, os citrus. ვიღა ინსტრუირებს მე ჩემ კმაყობაზე? ვიღა გამოიცებს მუცელ ჩემ ნოტარილი საჭმელს ასმენი და კარგი ეხა, კარგი ხო? გამოიგვერდება გემრიელა. კარგი, მაგრამ რა იყო, რა ინერლი? ბიჭი, მარიელი, სიყვარული მაგაში და სახლი, სახლი, ოჯახი კი რა ზღაბარი მაგ რა. ზღაბარი მაგ. ჭირი იქცევს მებია შენი. ხინი აგერებარ, კატო აგერ არის აგორებული და კვილიც აგერ არის. მე ვარ ბიჭო კვილი. ჰა? გველი კი არა, გველი ხარ, მაგრამ არ ჯდებოდა რითმაში, რითმაში ვარ. შენდა თავარ ხახნო, ბაკანკალებს, კარგი რა ის არის, გველი დაიწარი. ბაკანკალებს აღარ შემიძლია სიცივება მიტანა რა. ეგი იბრძვის ორგანიზმი, იბრძვის გონე. არა, ცისფარი, აი ჩამეხუტე რა, ოღონდ ჩამეხუტე და გაბივლის ყველაფერი უცებ. მოდი, გამოდი. გამოდი. აი, კაცო, რა იყო ხელი? აცადე ორგანიზმი იბრძვის. ხო, ორგანიზმი. და დაანება ჩემს. მართლაც მოწავ. მართლაც მოთავა რა, დამაფარე რაღაცა. თვითონ რაღაც ადიელა მოიტანეთ, დამაფარე. ეს მართლაც მაციებს, მაციებს. შენი ბრალი არის ისა გონერ მართლა და მართლა. დრო დაკანტარებ ტიტლიკანა მაგის ბრალია, კაცო. წუხელ ღამი ადგას, იზბრებს ხედავდა, ბიჭი ადგა შემომიწვა. ამდენი ჩავაწვის, დავაწვინე საწოლში. მე ისევ ადგა ისევ შემომიწვა. ხო და რა მექნა ეხლა მეც, ხო ამ ნერვიული გოგო ამდენი და 12-დან დილის 6-მდე შეუწექი დავათმეთ უთლიეთობა უფლიმოვადინე უფლიმოვანი თავი მიიღინებული ყველაკა აბარა რა 6-დე 12-დან რა საბარო ო კერტი კაცო კაცო რა იყო შეგიძლია 12-დან 6-მდე მეთქი განამთელი ღამე ვიყავი მაგ დროს უჭირდება მე სიტბოტო არა აცაცე სამსახურში რომ მივიდე რიკაც კი მთებები კაცო ეგ იგი ნისული ხარ ვიზე ეჭიან ნიკოლოზ მართლა მართლა არი ცირო ამას არაფერს თავი არ აქვს აეთო ჰა ვის არა კოკაკალო ვის არა აქვს თავი არა კაცო შეიძლება მერე პროსტო ვის არა პროსტო ვის არა დავაქახარი მოდი ერთი განახვა პროსტო მოდი დაწექი ერთი და მერე თავი მაგას ნახო მერე ზაბარა კაცო ნიკო პროსტო რა კაცურად სამმაწვე კაცო პროსტო კაცურად გამიგე რა პრინციპის საკითხია პროსტო მოდი სტანოგზე მოდი სტანოგზე თუ არა მაგ პატასთან მოდი ადი ადი ნიკო! აჰა, ახლა მოვიდა ეხა. რა გინდა? რა ხდება, რა არის? ცუდად არის. ვინ? გონერი. უიმე რა ახალგაზრდა მიდის ამ ქვეყნიდან. მე მგონი ეს მართლაც მართლა ძალაც უნდა თუ რაღაცა მიშველეთ რა. რა უნდა გიშველო? მართლა ცუდად არის კაცო, საწყალი ბიჭი, საწყალი ბიჭი გამოდებულიო ვიუსები. რა დღეში, რა გიხარია? რაღაცა დამაფარეთ, რაღაც ხელი ჩემო. იგი კაცო, გი. ბაკანკალებს განა. ოი ბე. ჭამე ახლა რაღაცა ჭამე. სადაღაც სობელოში. აღა მოიცე მურია. გასაზე დურემი აი ლაზანდარა კაცი ხარა ნიკოლოს აი ლაზანდარა რა ვამხ ნება ადამიანს კაცო რა საყნებს კაცო ცუდად არის იქით იქით არის უკვე წასული პირი აქვს იგი ჩვენ კიდე დაგახარდა მღერი და ეს მე მგონი მართლა ცუდად არის დაურეკე სასრაფოს სასრაფოს დაურეკე რა სასრაფოს უნდა დაურეკო დაიცადე ამისი დიშვილი მოდის და ის გაუკეთებს ნემს სასრაფოს დაურეკე თქო მოდის მეთქი თეონა კაცო გზაშია უკვე ავტომუშია შენ ოჯახაშენებულო არ მინდა ეს თეონა აქ თუ მოვიდა დარჩება კი არ წავა და სასრაფო მოვა და წავა დედა რა გავაკეთო კაცო კარგი დაურეკავ მაშინ რენომერია სასრაფო უთხარი აკანკალებს თქო რა ცის თქო მიდი რა გადაცვალე ალო სასრაფო მომეცი კაცო მე დაურეკავ აქ არ ვიცხვაგან მოხრი მე მგონი ალო მომიტანე რა ცის თქო მიდი გორგია просто нахер надо сгадать кацида все пора кацица дотарис да просто ребзу да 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 ხო. კარგით გადაცვალე, კარგით გელოდებით. მისამართი კი
საკლას ქუჩა 14. მომეცი რა ნიკოლოს, მომეცი რა რაღაცებს მაიმუნებს. მომეცი ციცა მომიტანე რა. ტელეფონი მომეცი. ა დაწიკ მე მოგიტანკა ძურაგინა, გინეცვლიება რა გინე. დაურეკო პიჭებს მაიცხრა რა. ხო, დაურეკი აბარა ყურადღება გინდა პატიმისცემა აბარა. ალო. ხო. ხო. როგორ ახართ? ცუდაცვა რა ვიცი ციცხე მაქვს რა. ხო გინეცვლი. დავიქნები კაცო სახში. ხო, ჩემს კაცო რამდენიშნულობა აქვს კაცო? ო, ამოდით რა, ამოდით ერთი მინახულეს, ერთი ცუდაც ვარ მაკანკალებს. ამოდი კაცო, დავეტევით რა პრობლემა წამოიყვანე. ვიზურე, კაცო, ერთ თავ გარიჩინე ფრის არის არის თორთო ნიკოლოს არის. ეს უკვირი ხარ, ვერ გარიგე, კაცი, ამაყოფიერი ლოგიში თქვა თარი. ო, გელოდებით. ვიზურე, კაცო, ერთ თავ გარიჩინე, ყველა, ყველა, ხო, გელო. ვიზურე, კაცო, ერთ თავ გარიჩინებული, ერთი მაინტერესებს. კაცო, რაღაცა რაღაცა იმას ხარ შენ მართლა რა. გონა ვატყოფი ლოგიში. აჰა, просто ეხლა რაღაც სიტყვები დააწმიდავე რა, ავატყოფი ლოგიში. აბა ზუყურე შე. პროტო უთხარი ხაც ის პორაღაცა მიარ მიდა ჩავედი. ხუმრობითა თქვა, ხუმრობითა თქვა, შეკიდე რა დაგემართა. აცი ბულიკაცი ვარ პროსტა და გონე. გონე თუ ამერია კაცო ეს ისინი. აი ბედედა. ჩემ ბიჭები. ოიდე. შეგინე ზელი ბიჭო. წადი ხრა მომისმინე მაღაზიაში ჩაირბინე. ძმარია მოიტანე რომ ძმრით ძრიანას კემინა ჩავაცა დავზილო ბიჭი. ცოტა ხარ მაცალე და ძმარცაც მომიტან ლობიოსას ბრინსაც. თევსაც მომიტან და კორკოც დაუდგა დაფტანი. შენ ეხლა მარტო აი შორს მეჩვენება ყველაფერი მეშე. შენი ბრალია. მეტი რა ვქნა მეტი რა გითხრათ ეცველი. მოუშე ბიჭი. გამარჯობა. რატო დაგიმა პაციენტი საიცარო ის. ხან ხართ ცუდად. მოიყანეთ ის. თქვენ რა დაგინახავთ ცუდად გავხდიათ. დავდილათ. შეიძლება შემოვიდეთ. მოუძე. მადლობთ. გამომიყენე. გამარჯობა. თქვენ ხართ ცუდად ხო? გამარჯობა. მე და ამას რა იღბალი აქვს? მე რო გავხდი ცუდად 97 წლის ქალი მოვიდა. სამჯერ გაუკეთეთ გადასვლა. შენ ახლა შეტრიადი პარმისკენ და იდეთი გაშირებული. მოდი გენა. გაგცენჯავთ ხო? რა გიდა რა ხმოი კაცო? ვინ მოვიდა? ექიმი. ой пипо папо ух ნებსი უნდა გამიკეთოს ნებსი არა ბალზამი უნდა გაგიკეთოს ანუ მეც მივდი მანდ ფეტრიდი ხო მოდი პირველ რიგში მაინტერესებს როგორ გახდით სადაც ვირუსი შეგეყარათ თუ რა გჭირთ აბა მეკარი რა ვიცი ექიმო ხა მთელი ქალაქი გაციებულია და გადამედო ეთყობა ქალაქში ვიდმესგან რა გდებულიყავი სოფელში სადაც იყავი არ გადაგედით მოიხედეთ დაანებეთ ლაზღან დარაკაც კარგი ერთი წუთი თუ შეიძლება. გამოდი აქ ეკაცო ექიმი მკურნალობა დაიწყო უკვე ექიმა გამოდი. და როგორი გაქვს? არა არა მაქვს, ჭამისმა და არა მაქვს, საერთოდ არა მაქვს. ჭამისმა და არ გაქვს, ხო? კარგით. მოდით ახლა მე გაგცინჯავთ თქვენ და მე ნემს გაგიკეთებთ, ხო? ექიმო, ექიმო ერთი წუთით რა, ჭამისმა და ცოტა ხანი რომ დაუბრუნებთ რა. როგორც იქნება ის არის შეიძლება შეიძლება მაცივარე როგორც იქნება იქნება ცოტა წამოიდგეს ხო ახლა გაიყვანე კაცი უცხოეთი კოლექტივთან არიდა გამოდი აქეთ და ფონეიდოსკოპს ვერაცვალებ აი იტრგუნება ერთი წუთი გავსინჯავ ადამიანს მე ნემს გაუკეთებ შეიძლება ხო ვერაცვალე ფონეიდოსკოპში და მე დაიწყე გენაცვალე შენი საქმე თუ იწყებ რა აი ვიცი ის მოდუაყები ნერვებს მოყები ექიმი ხალია აბა რა ვიცი ოი მე ვაი მე რაციია ვაი მე ვაი მე ო არა ნემსი უნდა გაუკეთოთ. ექიმო ნემსი ვენაში უნდა გაუკეთოთ თუ კონტში? კონტში რა თქმა უნდა. ხო? სადა აქვენა კონტში? ხოდია ძალიან რაღაცა ჭამჭამ ჭამს თევზი. ხოდი აქეთ ექიმო მომისმინე. მაინც თქვენ ფონეიდოსკოპს ერაცვალე. გადი ეკიმო გაციებულ გუზი არ. ექიმო მომისმინე ახლა რა მდგომარეობა გვაქვს რომ მიცხნას საქმეს ხუნში არ მეუღლებან. პაციენტის შეუძლოთ არის ახლა კიდე გავსინჯავს, უცხოს გავსინჯავ და ცოტა იმუნიტეტი აქვს დაქვეითებული. მაგას დიდი ხენია დაქვეითებული აქვს, არა მარტო იმუნიტეტი. კარგი, ხათოს, ნუ კარგი ხარ, ასე დაიწყე შე რაღაცეებს რა. რა გენია თქვენ ხარ? აი, დახე. რა მოგიტანე? ო. ვიში გინაცვლი. ო, მადლობა რა, ციო თან მოიწმე. აი ბიჭებო, ესაც მაკაცობა და მეგობრობა. აბა რა. თავისთვის არ არენანება შეთვის გონი. არ მეგონება ჯიგარი ხო? კარგი, გაგიჩნდა ხო? მოგიტანე, ერთი წუთი საქმე მაქვს თქვენთან რა. ჩემთან? ხო. ერთი წუთი საქმე მაქვს თქვენთან. დიახ, გესმის. მერიდე მოგიტანე. ის რა მეინტერესებს ახლა? ეს ყველაფერი ხლა რასაც გამოუწერთ ამ წამლებს. დიახ. პოტენციაზე ხوار მოქმედებს. რა პოტენცია გინდა ქალო ერთი რა მაინტერესებს? რა პოტენცია გინდა? რა იყო კაცო პოტენცია მეთქი? არ იცი რა ახლა პოტენციის დამეთიზურის როგორ მეშინია ზაზარების. უი მე რას ლაპარაკობ? რა იყო რა იყო რა იყო?
შარვალი მოგიტანე. ცვალები. ფეხსაცმელები მოგიტანე. ო, დიდი მადლობა. როგორ არ გენანება, როგორ არ ენანება. თვითონ გაიხადე გონების ის ჩემი ბიჭი. ესენი. ფიცუთი მე მელაპარაკება. ძმა ხარ. არა, ძმა არა. ა, ძმა არის, ალბათ ბიძაშვილია. არა, არ ბიძაშვილია. ну албат натесави გამოდის ხო არა натесავიც არ არის ხალბატონო აბა ვინ არის ეს თქვენთვის ეხლა ხალბატონო ეგ რო აგიხსნათ მეორე სასტრაფო შეიძლება დაგჭირდეს კიდე და დავარემოთ სხვა თემაზე ვისაუბროთ ჯობია კარგი კარგი ხო ეხლა პირველ რიგში ამას დასჭირდება წოლითი რეჟიმი და სითბო აუცილებლად რაც საჭიროა ყველაზე ძალიან ხო რას ლაპარაკობ ეხლა წოლითი რეჟიმი და სითბო წუხელ ქონდა ორჯერ დღეში ამას და კიდე რო დაუმატო სითბო არ გადა ხურდეს რა ვიცი არ გადაიწვა შეიძლება წუხელ კარგად ყველაფერი მაგრამ სითბო სჭირდება აგერ მოგიტანე რა არის ეს ნიკოლოზ რა არის ეს რა სტუმრები რომ გადარა კაცირუა აძო სტუმრები რომ მოვლე პარაშუტზე სიცხვილია კარგად ჩაცმული რა რა ის ხარ ეხა მაგრამ ოღონდ ხელში მეც კაცირუა კაცო და მე წამოვდი ხელში რაღაცეები მაგრამ მე ნუ წაუღე დედაშეს და დაუდგი თავთან რა დედა ჩემს შენაცა რა კაცო კარგი ხო კარგი მაგალითად. უკაცრავად ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით. პაციენტს წამლებს გამოუწერ და წავა. ჩემთან მომძაეთ, ხალბატონო, თუ შეიძლება ეგ წამლებს ჩემს საყედელია, მაინც აქეთ მომძაეთ. მაიმუნი რა. მითხარით ესე იგი, დასჭირდება აუცილებლად, უნდა გამოუწეროთ პარაცეტამოლი სიცხის დროს, რო დალიოს. ესე იგი, იცით რა, ქართულებიც არის, ფრანგულიც და რუსულიც და ქართული არ გამოუწეროთ, ჯობია უფრო ფრანგულები ან რუსული რა. ფრანგული რუსი, კარგი, ქართულიც უკეთეთ, დიახ. არა, ქართული არ უნდა უყიდო. გასაგებია ქართულს. ხო, ნიმესილი დალიოს დღეში ორჯერ 10 დღის განმავლობაში აუცილებლად. ნიმესილი ორჯერ ანუ 10 დღე. კი ბატონო, 5 დღე ერთჯერ დღეში. 10 დღე, 10. დიახ, 5 რა ვთქვი, აბა. და ესე იგი, ნუროფენის სიროპს დაუწერ 3ჯერ დღეში, ხო? წეთოვანი არის. ნუროფენის სიროპი ორი გრაფინი ყუეყოფა. არა, ორი გრაფინი ძალიან ბევრია. წვეთებით უნდა ჩამოვსვათ, ხო? კარგი. კალბატონო, ესე იგი, მომისმინეთ, მე მითხრა რა გითხრათ? მე მგონი ეს რო გადავიყვანო სამონტყოფოში ჯობია. არა, არა, რას ლაპარაკობთ? მე ვფიქრობ რომ არ არის საჭირო, თალასაც ცუდათაც. ხო, რას ვფიქრობთ? ეგ ნაკლებად მაინტერესებს. მე რასაც ვფიქრობ, მაგ ის არის მთავარი. კარგი, ნიკუშე. ხო, სასწრაფოდი ხო ხარტმოსული. ხო და კარგი, ნიკუშე, რასაც ადამიანი. ესეთი მაღალი სიტყვა. გეთქვამა იჩის ფარისთვის რაღაცა ჩამილაგებას. სამონტყოფოში რაღაცა დამჭირდება. თალასაცმე, არ არის პრობლემა, კაცო, თალასაცმელი ჩალაგებულია და შენი. ხო, უნდა გეთქვა წინასწარ ის ფარისთვის, არა? შენი რა, ჩემებია ძირითადად, მაგრამ ჩალაგებული მაგ და რა, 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 რა,